გესალმებით. მოვედით მე და სუსო კლინიკაში მიესალმებით. მოკლედ ველოდებით ახლა ექიმი მოვა. ისე მე ატკეცილი დღეს განსაკუთრებით ცხელა. მოკლედ დღეს მიგერჩიათ გასაკეთებელი და მე მიწევს დემტრანიჩი. ცივწყალს დავლევდი. სოსო, ცივწყალი შეგვიძლია. მე ავკი. შენ გინდა? წყალი. დამჭირე. ხარჯი ჩამოიწევს. მედი ერთად შემოვიდნენ. შენ როგორ გახსოვს? ერთად. ერთი მე მგონი ერთი. კიდე ინდეს ყარ გამიკეთებია. შეგვიძლია დიდი სამბით რო სოსოს გამოვაჩინოთ და ავალაპარაკებთ ხო? აი კაბინეტში უნდა შევიდე. აი თითით რო გაჩვენებთ. მოვიდა. ექთანი იყო თუ ექიმი იყო ვერ გავიგენ, ალბათ ექთანი. დამარჯო. ნებსი და წავიდა. ხარში გავიკეთე ისევ. ოღონდ ეხლა პლასტირი არ დამაკრო. ის ექთანი უფრო ყურადღებიანი და მოწესრიგებული იყო. ამანდაჟე რაღაცა პრეტენზია მეც რა ძაფიანი. რო ესო არიცოდითო რომელ საათზე უნდა მოსულიყავითო მეთქი მითხრეს მეთქი რომ ოღონდ გვიან არ მოხვიდე და ანუ 6 საათამდეო. მაშინ მეთქოდა ხო ვიღაცა რაღაცას. არავის არაფერი იმის გაფსი არ უყავს. არა, ცუდი გოგო არ იყო. ნინი ერქვა. ჩემი დაიკოსავით. ხონდა რა სიტყვის ოსო? მალე გამოვედი? რატო არ ლაპარაკობ საერთოდ? რატომ ლაპარაკობ? რა ვიცი, მოენატრე ჩვენ გამომწერებს. კომენტარებში სულ წერენ ხოლმე სოსო და გულები და ისა და შენ კიდე? ჰა? მე რა ვიციო. ეს საინტერესო სცენარია ესეთი. ლამაზია. უბრალო, მაგრამ ვაზაში იქნება ძალიან ლამაზი. ჩემი დღევანდელი დასვენების დღე. აი ესე დიღომში მოგზაურობით. ხვალ წესით ხვალ უნდა ჩამოვიდეს ერთი შეკვეთა. ერთი ამანათი. ყველაზე ისეთი პატარა. აბადოკი. აბადოკი მისთვის მინდა რომ ეს თვე წარა, მაგრამ რო ვიწევ ჩამომებწება ხოლმე რაღაცა და ის დაიჭერს კარგად. ჩემი აბადოკი ადრე მეზობელს კარის მეზობელს ვაჩვდი.
აი, მზე მიჭუტუნებს. მოდი, მანქანა მოგიწევს. ხოდა ესე მეგობრებო, წავედით ახლა სახლში. ეკლები დაფრინავენ. მოდი ცოტა ხანი ჩამოვჭიდეთ. ისე. ვიპოვე აქ სკამი და მოკლედ ესე. დღეს რა მაქვს გეგმაში? დიდი არაფერი. მოკლედ უნდა დავისვენო სახლში. თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ მენატრება ყავა. როგორ მინდა ყავის დალევა. ახლა კი მითხრა ესეთი მსუბუქი ყავა შეგიძლიაო გაიკეთო, მაგრამ რა ვიცი თავს ვიკავებ. რაც კორპუსები. მე მგონი ეს უკვე აშენებული, ანუ აშენებული რა შესახლებულია უკვე ხალხი. იქით კიდე რაღაც ახალი კორპუსი შენდება. ამათ აი კუთხის ეს რო არის ბინები, კაი ხედი ექნებათ, დარწმუნებული ვარ. არც აქეთ იქნება ურიგო, მაგრამ იქით უფრო კაი ხედია, როგორც ვიცი. წავედით ახლა ხო ესესო? წავედით? ხო. აი წავედი. წავედი კურსი. მოკლედ. სარახნები? ეს არის მიწისქვეშა გადასასვლელის მომზადება. ძალიან დიდი არჩევანია, ძალიან. დრო უნდა, რომ აი ამოყოდრო და მოხვიდე დაათვალიერო რა. მოკლედ. ჩვენთან აქ არის ნიკორა. კურს ვიყიდი. აჩი ხედა. ხილით იყიდება. ჩვენი ნიკორა. შევედი. მე პურიც მინდა ის არ არის სასოსთვის 0%-იანი. ამქანა ახლა ეს შავი პური არ არის 0%-იანი. კაი ამას შევცვალებ ერთი და ისინი სპორტან გავუნახა. This purs. ეს ლავაში გავიღო. Moks, ჩაიც კი მოქვს, მაგრამ ვერცერთს ვერ ჯერჯერობით. ეს ეფექტებია, თბილეულზე, მაგრამ ჩემთვის არ შეიძლება. მოკლედ რა. ავედით, გადავიხადეთ. ახლა წავიდეთ. კიდევ იქ არის პურის საწყობია. შევხედავ ერთი ყვავილები იყიდება. შევხედოთ აბა თუ არის.
მაშინ შევა. ვერ გავივლი უკაცრავად. Dziękuję bardzo. Nawet jeśli granaty. ის პატარა შავი პურები რო აქვს, ნახევარი პური. მაკინი აქვს სასას მაცივარში. რა ვიცი, ძალიან ზედმეტად ითვლის კალორიებს და ფაქტიურად მშიერია ხოლმე. დეფიციტს აკეთებს კალორიების. რაღაცა აქციებია. ისევ მოკლესე ჩვენთაში ну ხო ჩემი სიგარეტი ხო არ დამავიწყდეს სოციალ ბებია მოვიდა ეს რაკია მოწვი ისეთი ბუთქუნები იყო ეს ძალიან ბევრი შემოვიდა და ძალიან ეს იყო რა ქვია ანუ იაფიც და აუ ეს მინდა მეგობრებო ეს ყვავილები მინდა სულ ისეთი ყვავილები მინდა რომელიც არ არის რა ქვია სახლის ანუ ეზოსია რა შეიძლება გული მიგზნოს და რამე კერძო სახლი იქნება ახლა ნახოთ მოკლედ რაც მჭირდებოდა ვიყიდე დამრჩა ბამბის ყიდვა აუ აფთიაქში ბარათით ვერ ვიყიდი ორლარზე ნაკლებს ქეში არ წარმომიფია ბევრი წამოვიღე მარტო ჩემი სიგარეტის ფული ხო ნუ არა უშავს ჩემი ეზოს გვერდზეა ფაქტიურად და კიდევ მომიწევს ჩამოგვენა მაშინ ესეთი ამბები აფთიაქშიც ვიყავი გვირილაც მივაყოლე, იმიტომ რომ ორლარზე ნაკლები ხარ 80 თეთრი და ბამბა. ხო და ვიყიდე გვირილაც საჭიროა. ძალიან გავრცელებულია კონექტივიტი და თვალების დაავადება. ხო და რა გადამფაროს დიდი ხანი არ მქონია, მაგრამ მქონია ადრე. მე და ნიკას მქონდა, პატარა იყო მაშინ სკოლაში სწავლობდა. ხო და გავწამდით რომ გარეთ მოვედი სახლში. როგორ ნელა მოკლედ გვირილა ხო ვიყიდე. ახლა დავლები გვირილას. ადრე არ მომწონდა გვირილის გემო. სოსო დიდი ჭიქა სად არის? შენ გაქვს? დიდი ჭიქა. მომე. მოვალ აბერასიზა.
ხო და ნახეთ რა ეს პარაზიტები. გაიგეს რომ ჩავთე. გადაარეს, ძალიან კარგად ეს ყველაფერი სათავისო. აჰა. ჭამ. გავიკეთებ გვირილას. სოსო ზიანი. ჩაი დალიე? ჩაი დალიე? ჰა? ზიანი ჩაი დაულებია სუსს როცა რამე ჭამს გეფიცებით მიხარია იმიტომ რომ რასაც ვაკვირდები მთელი დღის განმავლობაში არაფერს არ ჭამს და საღამოს ვეუბნები კაცო ჯობია დილას ჭამო და საღამოს არა აქვს მნიშვნელობა მთავარია კალორიები და როგორ არ აქვს მნიშვნელობა მზის ჩასვლის მერე სულ სხვანაირად არის ორგანიზმს არ აინტერესებს ეგეთი რაღაცები აინტერესებს მოკლედ ჩვენ ყურებსაც ბავშვებსაც ვინახავთ მასივაში. აი მოცვი ეს დარჩა. რით ჩანს თუ არა? მე ისეთი დიდები და ბუთქონები და გემრიელები, ტკბილები, მეგობრებო, არ ვიცი, კაი დამწიფებული. საერთოდ ზოგადად ესენი მომჟაოა. ძალიან გემრიელი არის ძალიან. კარგი ხანია ესეთი მოცვი არ მიჭამია. აი ფრანგულ რესტორანსაც რო ხმარები ხოლმე. კაცო არის ახლა. მოცვი, ანუ მენიუში არის აი რო ახარისხებენ ხოლმე ხო ახლა თითო-თითოს ახლა შენ. არა. საერთოდ სხვა გიმოქონდა. ის იყო ან უბრალო საერთოდ არ სიტყვა მქონდა არაფერი საერთოდ ან შეხვდებოდა მომჟაო. მოკლედ. ესე ორი ცალი. ეხლა რას გავს? ხო და დავლე. გუშინ გავაკეთე მაიონეზი, სახლის მაიონეზი ცოტა დეჟონის გარშიცაც გავუკეთე მდოგვი უბრალოდ და ეს იმიტომ რომ გავაკეთე ბოსტნეული რო ვიყიდე და რაღაცეები იქიდან წამოვიდე აცრა რო გავიკეთე იქიდან ვათრიე იმიტომ რომ მომეწონა იქ კაი ბოსტნეული იყო ნიკორაში და წამოვიღე იქიდან. ხო და ესა გავაკეთე ჭარხლის ბორში. ანუ კომბოსტის გარეშე, პომიდორის გარეშე ჭარხლის ბორში. უბრალოდ დავამატე ისინი აქვია კაცო. ესეთი კუბიკები და ორი ცალი. რო ბულიონი ყოფილიყო. და მოკლედ ესეთი ამბები მitra რაღაცები გამოვაცხე ფენოვანით ესეთი ატარხაჭაპურები ეს ერთი დარჩა და ეს არის კბილია ცოტა დაიბრაცა რა ფორმას არ უყურებდი მთავარია გამომცვარიყო მაგრამ გემრიელი რა მთავარია ისა უბრალოდ ჯემი გადაუსვი რა ცომს და შევაგდე და ის მქონდა ფენოლანი და ცომი და მეთქი არ გაფუჭდეს თქო უკვე რამდენი ხანი მინდო იქ და ესე ახლა ამას
ეს დავდეთ აქ. თუქემო. ესეც ასე. მოკლედ გემრიელი ბორში გამოვიდა ხო? ახლა ვფიქრობ ხვალისთვის რამე საჭმელი უნდა დავუტოვო სოსოს. ალბათ გავაკეთებ იმაში ფრესკოში წერეთელზე რა იქ ვიყიდე რა ქვია კაცო ქათმის ფილე კი არა ფილეს ისა რა მოკლედ ფარში როგორც არის რა ფარში ქათმის ფარში კატლეტებს გავაკეთებ წიწიბურას მოვხარშავ და რაღაცა წვნიანს ვფიქრობ მაგრამ რა ვიცი მოდი იცით რას ვიზამ ხვალ სამსახურის მერე თუ ძალიან დანგრეული არ მოვედი წვნიანსაც გამოვიყვან საღამოს რა ღამე საღამო არ ქვია მაგას უკვე როცა 11-ზე ამთავრებ და სახში უკვე 12-ისთვის ხარ ღამე ესეც ასე მეგობრებო მოკლედ რა მოგიყვეთ მოსაყოლი ბევრია ახლა არ მომდის თავში არაფერი ვისვენებ და იმიტომ ძალიან კაი უნდა დავისვენო კარგით აბა დროებით გაგოცით